ერთი კაი გამახსენდა მეგრელებზე, რომ არ გამხსენდებოდა ეგ გამიმეტა. გამზდელის არ იყო აკაკის იმისა და ეხლა მე რო უყვები, ესეც ქორწილის ამბავია, კახელი მეგრელი, ოღონდ ამ ეტაპზე უკვე გოგოა მეგრელი და ბიჭი არის კახელი. აბა ქორწილი, ყველაფერი, მთელი ამბავი და ხომ იცითო რომ სამზახლომ რომ ერთ კვირაშიო ჩვენო ვაკეთებთო იქ სუფრასო და ეხლა ჩვენო გაგიპატიჟოთო იქითო რაზეა გეცვა ესო? ანუ ბიჭია მეგრელი ეხლა? ეხლა კი ბატონო, ბიჭია მეგრელი და აქ არის ქორწილი, რომ კახეთში მაინც სხვა ხიბლია ქორწილო და აქ არის და ეს სამზახლო ჩავიდა, კაცო, სამზახლო ჩავიდა და ერთი ფორდი ხალხია ჩასულები, აი სულ ხორცჭამია ხალხი არიან ჩასულები რა, ესე იგი აი ძვლითებში რო ჩამაატარებენ, ძვლითებში ეგ რო ქვია, ისიც რო არა აქვთ რო აი ჯიშიანი ხალხი, აი ესეც იმ ძველ დროში. აბა პური შიათ ჩასულები არიან ამ ხელა გზაზე, არიან ჩასულები, იყურებიან აქეთ, იქით, აქეთ, ხალხი მოძრაობს იქ, ესალმებიან გამარჯობათ, კენაცვალე, გამარჯობათ, გამარჯობათ და ერთი სული აქვთ დასხდნენ, კაცო, აღარ შეუვლიათ რა ქნა და უცბად ოპ თვალი გაარტყა ერთმა კახელმა, რომ აი რე სეფის უკან ზედა მდგარი დგა, ქვაბები ალაგია, აბა გემრიელი ის მიდის, მზადება მიდის და გაიხედა და პირველი რაც დაინახა, ღომი თუხთუხებს, აი დიდი ხაშლამი ქვაბში თუხთუხებს ღომი აი ეგრე და აი ეგრე გაიხედა და მეორე მხარე გაიყრა, ბიჭო ეო. მე მგონი გენაცვალ ჩვენ საშველი არ არისო, აბა გაიხედეო, ამა ჯერ ბურვაკებით უნდა რო ჭმევნიო, ჩვენ როდის უნდა მოგხედონო, ვერაფერი ვეღარ გაგვიგებო. ეს ეგ გამაგებინე. ეგ ის იყო და ეგ ის, რა ვიცი აბა.